მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა სახელწოდებით სიყვარულის ორაკული. ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. ეს სქემა მე თვითონ შევადგინე. და ეს სქემაზე არის განლაგებული 7 პოზიცია. შესაბამისად 7 შეკითხვა. პირველი შეკითხვა: მიმდინარე სიტუაცია. მეორე შეკითხვა: თქვენი ღელვის მიზეზი. მესამე შეკითხვა: როგორ გეპყრობათ. მეოთხე შეკითხვა: მისი გრძნობები, რასაც გამოხატავს. მეხუთე შეკითხვა: მისი ფარული გრძნობები, რაც თქვენ არიცით. მეექვსე შეკითხვა: მისი ჩანაფიქრი. მეშვიდე: რას გირჩევთ ტარო. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და მიცხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონებაც, ეს ერთგვარი მაგერების გამოხატვა იქნება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის. ესე იგი, იშლება ტარო ასეთ თემაზე, სიყვარულის ორაკული. პირველი შეკითხვა: მიმდინარე სიტუაცია. მეორე პოზიცია, მეორე შეკითხვა: თქვენი ღელვის მიზეზი. მესამე: როგორ გეპყრობათ. მეოთხე შეკითხვა: მისი გრძნობები, რასაც გამოხატავს. მეხუთე შეკითხვა: მისი ფარული გრძნობები. არა, უკაც რაღაც შემეშალა. ეს მეოთხე აქ უნდა და მეოთხე შეკითხვა. მეოთხე შეკითხვა: მისი გრძნობები, რასაც გამოხატავს. შემდეგ მეხუთე შეკითხვა: მისი ფარული გრძნობები. კი ბატონო. შემდეგ მეექვსე შეკითხვა: მისი ჩანაფიქრი. და ბოლოს მეშვიდე: რას გირჩევთ ტარო. ვნახოთ. აი ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. და ახლა ვნახოთ, აბა რა ინფორმაციას მოგვაწოდებს აი ამ თემაზე სიყვარულის ორაკული. ესე იგი, აქ ჩვენ ველოდებით ასეთ ინფორმაციას, თუ რა სიტუაციაში გიწევთ თქვენ ყოფნა კონკრეტულ ადამიანთან. გრძნობები, როგორ არის ის პიროვნება თქვენს მიმართ, რა გრძნობებით არის, რა ინტერესი აქვს თქვენს მიმართ, ის ფარული გრძნობები, რაც თქვენ არიცით, და ხილული გრძნობები, რასაც ამჟღავნებს, რა ინტერესი აქვს თქვენს მიმართ და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ ახლა. მიმდინარე სიტუაცია, როგორ ხედავს ტარო აი მიმდინარე სიტუაციას თქვენსა და ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის. მიმდინარე სიტუაცია. ამ ეტაპზე ჩანს თქვენი სევდა და თქვენი ცრემლები და თქვენი ფიქრები არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, რაშია საქმე. მეორე, თქვენი ღელვის მიზეზი. აბა ვნახოთ, თქვენი ღელვის მიზეზი. თქვენი ღელვის მიზეზი, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი გეგმა, თქვენი ჩანაფიქრი იყო, რომ ამ პიროვნებასთან ერთად ყოფილიყავით ერთად და გეგმაშიც ჰქონდათ, მიზანიც ჰქონდათ, როიტყვენ ერთად ჰქონდათ დასახული მიზანი, რომ ერთად უნდა ყოფილიყავით. აბა რა მოხდა შემდეგ? აბა რაშია საქმე? როგორ გეპყრობათ ეხლა? ნახოთ, როგორ გეპყრობათ ეხლა. იცით როგორ გეპყრობათ? გეთამაშებათ თქვენ ეს პიროვნება. რამდენადაც თვითონ არ არის შემდგარი პიროვნება, შემდგარი მამაკაცი არ არის თვითონ, გესმით? თამაშობს თქვენი გრძნობებით. თამაშობს. მისთვის ეს გრძნობები არ არის იმდენად ძვირფასი, რამდენადაც შემდგარი პიროვნება, ხომ გესმით? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მამაკაცისთვის. შემდეგ ეს იყო მესამე.
და მეოთხე მისი გრძნობები რას გამოხატავს? აბა ვნახოთ რას გამოხატავს ეს პიროვნება. გამოხატავს სიცივეს. სიცივე მოდის მისგან, მოდის ნეგატივი, ჩემო კარგო. აბა ვნახოთ მეხუთე, მისი ფარული გრძნობები მაინტერესებს მე, მისი ფარული გრძნობები. მისი ფარული გრძნობები, რომელიც ბევრს არაფერს არ ნიშნავს და არც არაფერი არ არის, და თუ მოერიდებით და თუ არი კონტაქტებთ მასთან, კიდევ უფრო კარგი იქნება და გაუფრთხილდებით თქვენს ნერვებს, შემო კარგო. ეს იყო მეხუთე და მისი ფარული გრძნობები. მინდა გიჩვენოთ, რომ ძალიან ნერვების მომშლელია და რომ ნუაშლევინებთ ნერვებს. აი ამისი თქმა მინდა მხოლოდ. მეექვსე, მისი ჩანაფიქრება ვნახოთ. მისი ჩანაფიქრი, მისი ჩანაფიქრი, ან თითქოს აი მიზან დასახულად ეს ადამიანი მონდომებულია, რომ აგიშალოთ ნერვები, რომ გამოგიყვანოთ წყობიდან, აგატიროთ, გესმით, გამოიწვიოს რაღაცა თქვენი ნერვიულობა. იცით რა არის? ეხლა დარწმუნებულია, რომ მე მამაკაცებიც მისმენენ და მე შეიძლება საყვედურით სამოვიდეს, რომ აი გაითვალისწინეთ, რომ მამაკაცებიც გისმენთ. კი ბატონო, ვითვალისწინებ, შემო კარგო. უნდა მომისმინოთ, აბა რა, მაგრამ რა ინფორმაციაც ამოდის, მე იმას ვამბობ. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს მე რამდენია? მე-6 პოზიცია, ხო? მისი ჩანაფიქრი. აშკარად პიროვნება манипуლირებს ქალბატონით. მის ნერვებზე თამაშობს აშკარად. იმ დროს როცა მას გრძნობა არც გააჩნია, მაგრამ რა არის იცი, რაღაც გარკვეული გრძნობა აქვს ამ ქალბატონის მიმართ. უბრალოდ რაღაც სადომაზოხისტური პიროვნება ჩანს. სადომაზოხისტური პიროვნება. თუ არ უნდა ქალბატონი თუ გოგონა, ხო? გადი მისი ცხოვრებიდან, გადი. რატო ანერვიულებ ადამიანს, ხო ესია, ხო? ჯერ პირდებოდა რაღაცას, ერთად სახავდნენ მიზნებს, მაგრამ შემდეგ უკვე ნახეთ რა რა ხდება. ახლა აავსო ნეგატივით ამ გოგონას ცხოვრება. ესე არ შეიძლება. რას გირჩევთ ტარო? მოდით აბა ვნახოთ ბოლო, რას გირჩევთ ტარო თქვენ? თქვენ გირჩევთ ტარო, ჩემო კარგო, რომ ამ ყველაფერს, ხო, ძალიან ლოგიკურად შეხედოთ, რომ გულთან არ მიიტანოთ, გესმით? და რომ ეს არის თქვენთვის ცხოვრებისეული გაკვეთილი, ნამდვილი გაკვეთილი. აი ეს არის სწავლის არკანი, ასე ვთქვათ, რაღაც ინფორმაციული, სულიერად განვითარების, ხომ გესმით? მე რა მოხდა? შეუცდომელი არავინ არა ვართ. შეგხვდათ ესეთი პიროვნება? რა მოხდა მე? ალბათ ეს საჭიროც იყო, რომ შეგხვდათ ასეთი პიროვნება, რომ თქვენ გესწავლათ და რომ გწოდნოთ, რომ აი ასეთი ადამიანებიც არსებობენ, ხომ გესმით? თქვენ რომ გწოდნოთ, ხო, ესეთი ადამიანების არსებობა, მაშინ არ შეიხვედრებდით ასეთ პიროვნებას და არ დაიჭერდით საერთოს ამ ასეთ პიროვნებასთან, გესმით? მაგრამ თქვენ არ იცოდით, ეს თქვენ გამოუცდელობით მოგივიდათ. ეხლა შემდეგში აღარ შეგეშლებათ, იმიტომ რომ თქვენ მიიღეთ ეს ცხოვრებისეული გაკვეთილი, ხომ გესმით? ამიტომ ცრემლები მოიწმინდეთ, ჩემო კარგო. ცრემლები მოიწმინდეთ, დამშვიდდით, ნუაყვებით აი ამ პიროვნების ავანტიურიზმს, ხო, ნუ რაღაცნაირად ავანტიურისტი ადამიანი, სადომაზოხისტი, რომელიც თქვენს ნერვებზე თამაშობს. გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან, მე ასე გირჩევთ და ტაროს რჩევითაც აი ასეთი ინფორმაცია, გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. ეს იქნება თქვენთვის საუკეთესო ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ იმისათვის, რომ თქვენ უფრო დამშვიდებული იყოთ. ესე იგი, მე დასაწყისში, იმ ვიდეოს დასაწყისში არ მითქვამს, რომ იშლება მხოლოდ ერთი ვარიანტი. და ვიზედაც რეზონირდება, აი ვინც მიყურებს, ვიზედაც რეზონირდება, აი მისი იქნება ეს შესაბამისად, იმიტომ აქ ვარიანტები არ არის, აქ არ არის ასარჩევი, როგორც ლატარიის პრინციპით. თვითონ ვიდეოა უკვე ლატარიის პრინციპით შერჩეული თქვენს მიერ, გესმით? ეს ვიდეო აქტუალური იქნება როგორც დღეს, ისე ერთ კვირაში, ერთი თვის მერე, ერთ წელიწადში და ზოგადად საერთოდ ეს ვიდეო ვინც ნახავს, იმისთვის იქნება. ეხლა მე მინდა აქ შემეკითხო. Ну, კარგი, დავასრულეთ ეხლა ეს რაღაცა სადომაზოხისტთან ურთიერთობის ამბავი ისტორია და ეხლა ნახოთ ჩვენ, შევეკითხოთ
როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება. აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება აი ამ ყველაფრის მერე, როცა აი ამ პიროვნებას გაუშვებთ წარსულში, თქვენა ესეთ. ვნახოთ აბა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს სიტუაციას და რო თქვენს მომავალ პირად ცხოვრებას როგორ ხედავს? ვნახოთ. თქვენ ისევ გაყვებათ რაღაცა ეს ნერვიულობა და რაღაცა, მაგრამ ეს ბევრს არაფერს არ ნიშნავს. იქნება თქვენი ეხლავე გეტყვით. პიროვნება, რომელსაც უკვე იცნობთ, უბრალოდ დროებით ხართ დაშორებული. ანუ იმისი თქმა მინდა რომ თქვენ რომ აი ამ პიროვნებასთან ქონდათ ურთიერთობა, ხო? აი ეს მეორე, ეს სხვა პიროვნება უბრალოდ გასული იყო თქვენი ცხოვრებიდან. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ ყურადღებას არ გაქცევდათ. ეს პიროვნება ისევ დაბრუნდება თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ აბა როგორია ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის ძალიან გულმოკლული თქვენგან და აი აქ ჩანს კიდევაც რომ თქვენ გითვალთვალებდათ და დღესაც გითვალთვალებთ და სანამ აი ამ ურთიერთობაში იქნებით, აი ამ სადომაზოხისტთან, ხო? სანამ ამასთან იქნებით ურთიერთობაში, ეს ყოველთვის გითვალთვალებთ თქვენ. იმიტომ რომ ეს არის უკვე თქვენი კეთილის მსურველი. უბრალოდ თქვენ არ უშვებდით ამდენხანს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ თქვენ რომ ამ პიროვნებას გაუშვებთ, ხო, წარსულში, აი ეს შემდეგ შემოტრიალდება თქვენკენ და დაგიახლოვდება მთელი გულით და სულით. მოდით აბა როგორ რა გრძნობებით შემოვა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ვნახოთ. აბა ვნახოთ რა გრძნობებით შემოდის ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. ამ პიროვნებას კიდევ იცით რა არის, სანამ თქვენ ახლა ამასთან კონდათ საქმე, ამ პიროვნებას კიდევ ცალკე სხვა ვიღაცა ყავდა გესმით, მაგრამ თქვენს მიმართ აქვს იმხელა გრძნობა, რომ ზათ არის რომ იმას თავი დაანებოს იმ თავის შეხვარებულს. მოდით ვნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა თქვენი შეხვედრის. აბა ვნახოთ. აი ამ პიროვნებაზეა საუბარი. კენი შეხვედრის პერსპექტივა. სასწაული. ნახეთ რა მხელა პერსპექტივაა, ჩემოკარგო, დიდი ბედნიერება. თქვენ წარ მოიდგინეთ ოჯახის შექმნას კი ჩანს ამ პიროვნებასთან. ოჯახის შექმნას ჩანს. ესე იგი, ხო ხვდებით რა ხდება. პირველად ხომ გავშალეთ იმ სადომაზოხის პიროვნებას, რომელიც ნერვებს უგიშლიდათ და ცრემლებს ხურიდით. ეხლა შემდეგ მეორე ეს გაშლა ჩავატარე, რომ თქვენ აი შემდეგ აი ამ ყველაფერს რომ გაუშვებთ წარსულში, შემდეგ თქვენი პირადი ცხოვრება და რომ ვინ გამოჩნდება მეთქი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა პიროვნება, რომელიც ადრეც იყო, უბრალოდ თქვენ ყავდათ გაშვებული, იმიტომ რომ აი ამასთან მქონდათ ურთიერთობა, მაგრამ ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან არ მიდიოდა, ეს უფრო შორიდან გითვალთვალებდათ. მაგრამ ამ პიროვნებას თქვენს მიმართ აქვს დიდი გრძნობა. ხო და იმას ვამბობდი, რომ ბრუნდება ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, თუმცა ძალიან გულნატკენია თქვენგან ბრუნდება და ეს მზად არის, რომ თავისი შეყვარებული დატოვოს თქვენი გულისთვის. გიბრუნდებათ ეს პიროვნება თქვენ და აი თქვენი ურთიერთობის გაგრძელება აი ასეთნაირად იქნება შემოკარგო. ძალიან ლამაზი სიყვარულის ისტორია ვიტყვიან. აი ასეთი. აი ესეთი იყო ერთი და განუმეორებელი როიტყვიან აი ესეთი ტაროს გაშლა სიყვარულის ორაკული. მოგახსენებათ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და ვისაც შეხვდა, ვინც მოძებნა ეს ვიდეო, ვინც დააწკაპა და ვინც უყურა ახლა ამ ვიდეოს, აბსოლუტურად არის შესაძლებელი, რომ მასზე რეზონირდეს ეს, როიტყვიან ეს ინფორმაცია. მე მგონი არ არის ცუდი ინფორმაცია, რაც მთავრდება კარგად, ყველაფერი კარგია. აი ესეთი ძალიან ბედნიერი არკანები, ნახეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ. აი ესე.
კარგით შემოკარგებო. ეს ჩვენი საჯარო გაშლა, ასეთნაირად, ასე ბედნიერად თქვენ დასრულდა დღეს. მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ ტაროს მიმართ ვიდეოს ქვემოთ. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი და დააწყაბეთ მასზე, ეს იქნება მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან. ტაროსთვისაც კარგია, თქვენთვისაც კარგია და ტაროს არხისთვისაც კარგია. და ზოგადად საერთოდ მადლიერება, მადლიერების გამოხატვის ნიჭი უნდა ჰქონდეს ყველა ადამიანს. ეს არის ენერგიის გაცვლა გამოცვლის საუკეთესო საშუალება. მადლიერება. მიიღეთ ინფორმაცია, გამოხატეთ მადლიერება. გაჩუქოთ ვინმე რაღაცა, გამოხატეთ მადლიერება. მადლობა. ასევე თქვენ მადლობა შემოკარგებო, რომ მისმინეთ, მიყურებთ. გამოიწერთ ჩემს არხს და რო ვიტყვი პირდაპირ ჩართვაში წღებულობთ მონაწილეობას და შეიძლება ითქვას, რომ უკვე მეგობრები ვართ. კარგით აბა, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი საღამო და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს, მათთვის შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 599577343. შეგიძლიათ მომწეროთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და ონლაინ რეჟიმში გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, აი ასეთნაირად ინდივიდუალურად შევადგენთ თქვენთვის სქემას თქვენ შეკითხვებთან თანაფარდობაში რომ იყოს აი სქემა და აი ამ სქემის მიხედვით გაგიშლით ტაროს კარტს. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.